გამარჯვებით. მე ვარ ლევან აბოსი. მინდა მოგიყვეთ საქართველოს მოქალაქის ისტორია. არჩევნებამ დაახლოებით რამოდენიმე დღით ადრე ჩემთან სახლში მოვიდნენ პოლიციის თანამშრომლები და მოთხოვეს ქვეყნის დატოვება სასწრაფოდ. მეც, რადგანაც ისინი იყვნენ მაღალჩინოსნები, დავიმორჩილე მათ მოთხოვნას და დავტოვებ ქვეყანას სასწრაფოდ. ქვეყნის დატოვების შემდეგ ყველანაირად მეცადე ის საშუალებაც ჰქონდა გარკვევა იმისა, თუ რა ხდებოდა ჩემ სტატუსზე. მაგრამ არც არავინ არ მელაპარაკებდა, თითქოს არც არსებობდა. მაგრამ უკვე სამი თვეა ვიმყოფები სახლიდან და ქვეყნიდან გამოძევებული. თუმცა ვაპირებ დაბრუნებას ჩემ სამშობლოში, ჩემ სახლში. სხვაგან წასასვლელი არ აქვს. ჩრდილო კორეის მოქალაქე რო ვიყო, ალბათ აქამდე დახვრეტილი ვიქნებოდი საერთოდ. რადგან საქართველოს მოქალაქეობა ვფიქრობ ნარკოტიკს ჩამიდებენ, იარაღს ჩამიდებენ ან რაიმე სახის პროვოკაციას მომუწყობენ. ნამდვილად იმიტომ წერდო, სახლში დაბრუნების შემთხვევაში დიდი ალბათობით მომიწევს ჩემი უდანაშაულობის დამტკიცება. მინდა რომ იცოდნენ ადამიანებმა, რომ წარმოდგენა არ მაქვს რა ხდება ჩემსთვის. არასოდეს ყოფილი ნასამართლები, არასოდეს დავარც ციხეში. ვფიქრობ, არც ერთი არავის არ ვაწუხებ, ვფიქრობ, ჩემი არსებობით, ცხოვრება დიოსით. დიდი მადლობა ყურადღებისთვის.